პირველი ქართულ ესტონური ერთობლივი სრულმეტრაჟიანი ფილმის მანდარინების პრემიერა დღეს 19 საათზე კინოთეატრ ამირანში გაიმართება. ამ ფაქტთან დაკავშირებით საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ესტონეთის კულტურის სამინისტროს დელეგაციას შეხვდა. შეხვედრას ესტონეთის ელჩთან ერთად ფილმში მონაწილე მსახიობები და რეჟისორიც ესწრებოდა. ზაზა ურუშაძის ფილმის ნახვა მაყურებელს 17 ოქტომბრიდან საქართველოს ყველა კინოთეატრში შეეძლება. Ეს ფილმი არის ესტონეთისა და საქართველოს კოპროდუქცია, რომელიც ორ წელიწად ნახევრის განმავლობაში იქმნებოდა. ჩვენ დიდი ძალისხმევა ჩავდეთ ამ პროექტში. ამიტომ ძალიან გვიხარია, რომ პრემიერის დღე დადგა. იმედი გვაქვს, რომ ორი ქვეყნის თანამშრომლობა კულტურის სხვა სფეროებშიც გაგრძელდება. ეს ჩვენ ყავს შესანიშნავი სტუმრები, წარმომადგენლობით ისეთი დელეგაცია ესტონეთიდან და დაკავშირებულია მათი ვიზიტი ბატონის ზაზა ურუშაძეს ფილმთან, რომელსაც კი მანდარინები. დიდი მადლობა მინდა დელეგაციის წევრებს გადაუხადო. ეს არის ერთ-ერთი შესანიშნავი ფილმი. ამაში მალე დარწმუნდება მთელი საქართველოს.